Analytica-მ ექსკლუზიურად მოიპოვა დოკუმენტი, რომელიც ICT-მა და G4G-მ ეკონომიკის სამინისტროსთვის მოამზადეს. დოკუმენტის მიზანი საპენსიო რეფორმის გავლენის ანალიზი იყო. რეფორმა იწვევს რესურსების რედისტრიბუციას საზოგადოების შიგნით, ვიდრე ამ რესურსების ზრდას. ასეთია დასკვნა, რომელიც გამოაქვს 70 გვერდიან დოკუმენტ საპენსიო რეფორმის გავლენის შეფასება, რომელიც, როგორც უკვე გითხარით, ICT-მა და G4G-მ ერთობლივად მოამზადეს საქართველოს მთავრობისთვის. დოკუმენტი დეტალურად აფასებს იმ რისკებს და შესაძლებლობებს, რაც შეიძლება საპენსიო რეფორმის განხორციელებას მოყვეს. დოკუმენტის მიხედვით დადებითი შედეგი იქნება ის, რომ სამთავრობო ობლიგაციების ბაზარი შესაძლოა უფრო ლიკვიდური გახდეს. ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა შეიძლება გაიზარდოს, ოღონდ აქ ხაზგასმულია, რომ ეს ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით მსხვილი საწარმოებისთვის გაიზრდება. დადებით შედეგად ითვლება ისიც, რომ საპენსიო რეფორმის განხორციელების შედეგად ქვეყანაში არსებული ფინანსური ინსტიტუტების მოგება კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. რაც შეეხება უარყოფით შედეგებს, ეს დოკუმენტი რეფორმის მთავარ უარყოფით შედეგად არაფორმალური სექტორის ზრდას მიიჩნევს. დოკუმენტის მიხედვით ამ ზრდამ შესაძლოა გააუარესოს დასაქმებულებისა და კომპანიების პირობები და განსაკუთრებით უარყოფითი გავლენა ჰქონდეს მცირე და საშუალო ბიზნესზე, რადგან გაზრდის მოთხოვნებს ლიკვიდურობაზე, გაზრდის ადმინისტრაციულ ხარჯებს არაფორმალურობის ზრდის პირობებში, კი შეამცირებს მათ ხელმისაწვდომობას კაპიტალზე. კიდევ ერთი გავლენა სახელმწიფო ბიუჯეტზეც იქნება. არაფორმალური სექტორის ზრდამ შესაძლოა შეამციროს საბიუჯეტო შემოსავლები და შესაბამისად ნაკლები რესურსი დარჩეს სოციალური პოლიტიკის სხვა მიმართულებების დასაფინანსებლად. კვლევის ავტორი ორგანიზაციის ICT-ის პრეზიდენტი ერიკ ლივნია გვიან საღამოს ჩვენთან ერთად ჩვენ საუბარს სტუმართან კი თარგმნის გოგა ასკურავას ცენტრი, რისთვისაც დიდ მადლობას ვუქდი მას. Madloba asebe baton Livnisats tavsi droistvis. Thank you Mr. Livni for gmadlobt imisatvis rom dges pasukhob chven shekitvobs. I would a small abstract. Mitsavikitkhen abstraktsia. Ria on a pension. Pensiastan akapshirebit. Sources within the society then to a net quantity რომელიც დაკავშირებულია რესურსების ზრდასთან და ჩემი პირველი შეკითხვა დაკავშირებულია იმასთან თუ ვინ იღებს ამ რეფორმებისგან ყველაზე დიდ სარგებელს. I'm sorry, I only heard a part of your question. უკაცრავად მე მხოლოდ ნაწილი გავიგე თქვენი შეკითხვისა, თუ შეგიძლია გაიმეოროთ შეკითხვა. I just read out the abstract from the document RIA document. RIA document-იდან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ რეფორმები გამოიწვევს რესურსების რედისტრიბუცია საზოგადოების შიგნით და შესაბამის ცვლილებებს. და ჩემი შეკითხვა დაკავშირებულია იმასთან, თუ ვინ იღებს სარგებელს, ყველაზე დიდ სარგებელს ამ რეფორმისაგან. გასაგებია? Well first let me explain პირველ რიგში მინდა განმარტო რომ ეს დოკუმენტი საიდანაც თქვენ ციტატა მოიყვანეთ 2017 წლის კვლევას ეყრდნობა შესაბამისად ჩვენ საუბრობ დოკუმენტზე რომელიც თითქმის 1 წლისაა და ეს ასახავს იმ პარამეტრებს პენსიის რეფორმებისა რომელიც იმ დროისათვის იყო რელევანტური ფიქრობ რომ ის კანონმდებლობა რომელიც დღესდღეობით პარლამენტშია მუდმივად იცვლება და ეს კონკრეტულად განსხვავებულია 1 წლის წინანდელი პერიოდისაგან. Because of this document, because the government და ამ დოკუმენტის გამო და იმის გამო რომ მთავრობამ გადაწყვიტა შეიცვალა რაღაცები მიმდინარე project draft law because of this RIA კანონმდებლობაში სწორედ ამ დოკუმენტის გამო მოხდა ეს ცვლილებები? Well I don't want to claim victory. მე არ მსურს რომ თავსახად გამოაცხადო ჩვენი ცდილობის ასე ვთქვათ გამარჯვება ამ შემთხვევაში, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენი კომენტარები გაითვალისწინა მთავრობამ და კანონმდებლობის ახალ ცვლილებებში ეს ჩვენი კომენტები შევიდა. მე შემიძლია სპეციფიკური დეტალების ციტირებაც მაგალითისთვის ჩვენი მთავარი პოზიცია დაკავშირებული იყო იმასთან 2017 წელს, რომ ამ რეფორმის მთავარი ბენეფიციარები იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ყველაზე მაღალ შემოსავალს იღებდნენ ყოველთვიურად. შესაბამისად, საქართველოში ეს ადამიანები, რომლებიც ისედაც ყველაზე დიდ ფინანსურ სარგებელს იღებდნენ ყოველთვიურად, ამ რეფორმის საშუალებით კიდევ უფრო მეტ ფინანსებს იღებდნენ და რა შეიცვალა მიმდინარე კანონმდებლობაში. რა თქმა უნდა, რევოლუციური ცვლილება აქ არ შესულა, მაგრამ
მთავრობა ცდილობს რომ ბაზისური მოთხოვნილებები მაინც და გადანაწილებისა და ბალანსის ბაზისური მოთხოვნილებები მაინც დაკმაყოფილდეს ინფლაციის გათვალისწინებით რომელიც საქართველოში არც ისე მაღალია და რაც შეეხება ანაზღაურებას რომელიც საქართველოს დასაქმებულთა შემოსავალს ასახავს ჩვენ ვიცით რომ ეს ყოველწლიურად იზრდება და ეს უნდა აისახებოდეს საპენსიო შემოსავალზეც რა თქმა უნდა. Yeah, but this is გასაგებია, მაგრამ ეს დაკავშირებულია ძირითად საპენსიო მოთხოვნილებებთან, როგორ უკავშირდება ეს იმ საპენსიო რეფორმებს, რომელიც განსაზღვრავს ძირეულად საპენსიო მოთხოვნებს. Is about the so-called თავარი რეფორმა დაკავშირებულია the second pillar is essentially მეორე ფუძესთან, მეორე უნიფიცირებულ საკითხთან, რომელიც საშუალებას აძლევს ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის დასაქმებული და არამხოლოდ რომ დააგროვონ თანხა ცხოვრების განმავლობაში the resources that they have in the budget და თავრობა რა თქმა უნდა ამ მიმართულებით უნდა ახდენდეს თანხების ალოკაციას, რომელიც მას ბიუჯეტში გააჩნია. ეს არის ის ადამიანები რომლებიც ანუ ის ადამიანები რომლებიც ამჟამად დასაქმებულნი არიან იღებენ ყველაზე მეტ სარგებელს ამ რეფორმის შედეგად, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა რომ ჩვენი მთავარი შეშფოთება დაკავშირებული იყო იმასთან რომ სარგებელს მიიღებდნენ ის ადამიანები რომლებიც მხოლოდ ბაზისურ პენსიას იღებდნენ და ჩემი შტაბის წილებით რომელიც დამრჩა მას შემდეგ რაც ვესაუბრე მინისტრს იყო ის რომ This is very very important. ბაზისური პენსია იქნება გათვალისწინებული შემოსავლების პარალელურად, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც თქვენ მუშაობთ რიაში ამ საპენსიო რეფორმაზე, თქვენ განიხილავთ თუ არა საპენსიო რეფორმას ზოგად ჭრილში, როგორ უკავშირდება ეს ბაზისურ პენსიას ეს რეფორმა, რადგან ეს არის შეკითხვა, რომელიც ამჟამად გაგვაჩნია ყველას. არა, ჩვენ არ ვაქცევდით დიდ ყურადღებას ბაზისურ პენსიასა და მეორე ფუძეს შორის, მეორე მნიშვნელოვან საკითხს შორის, ჩვენ ვახდენდით ანალიზე იმ დისტრიბუციის ანალიზს, რომელიც ამ მეორე საფუძველზე ახდენდა ყველაზე დიდ გავლენას. და თუ რა იქნებოდა დისტრიბუციული გავლენა იმ ადამიანების შემოსავლებზე, რომელიც საქართველოში დასაქმებულნი არიან განსხვავებულ სამუშაოებზე. და ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ თავარი ბენეფიციარები იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც არიან დასაქმებულნი, მუშაობენ ამჟამად. და თუ კი აქამდე თავარ ბენეფიციარები იყვნენ ადამიანები, რომლებიც იღებდნენ მაღალ შემოსავალს სამუშაოს შედეგად ყოველთვიურად, დღესდღეობით ეს ცარიელი სივრცე არის თანდათან შევსებული. დიახ, გასაგებია, მაგრამ როგორ შეიცვალა ეს ზოგადი სურათი კონკრეტულად? თუ კი არ ვსაუბრობთ ბაზისურ შემოსავალზე, და ვსაუბრობთ იმ შემოსავალზე, რომელიც დაკავშირებულია კონკრეტულად საპენსიო რეფორმასთან. Right, so again, fundamentally, მაგრამ კიდევ ერთხელ ხასუსვამ, რომ ფუნდამენტური სურათი არ შეცვლილა, რადგან ჩვენ ჯერაც საუბრობთ იმაზე, რომ თავარი ბენეფიციარები კვლავ და კვლავ არიან ადამიანები, რომლებიც ყოველთვიურად იღებენ შემოსავალს თავიანთი სამუშაოებიდან, ესენი მიიღებენ უფრო მეტ სარგებელს ამ რეფორმის შედეგად, მაგრამ სხვა ადამიანებიც ასევე მიიღებენ სარგებელს. To the extent that the basic pension will be adjusted in line with wages. და მე ხას უსვამ იმას, რომ ბაზისური საპენსიო დეტალები იქნება უფრო და უფრო მორგებული და გაუმჯობესებული ახლა მომავალში. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი დაკავშირებულია იმასთან, რომ მთავრობა იმედოვნებს ამ მეორე ფუძის შექმნით ის ასევე მოახერხებს ერთგვარი დაფინანსების და ფინანსური რესურსის შექმნას სამომავლო ინვესტიციური პროექტებისათვის, რომელიც ამჟამად შეუძლებელია და შესაბამისად მაგალითისთვის ეს რესურსები შეიძლება გამოიყენოს თავრობა მანიფაქტურაში, ანუ წარმოებაში და ამის შედეგად სარგებელს მიიღებენ არამხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც ყოველთვიურად იღებენ ანაზღაურებას, არამედ სხვა დასაქმებული ადამიანებიც. გასაგებია whatever it says, right?
და თავრობა სავარაუდოდ ცდილობს რომ შეასრულოს თავისი დაპირებები რა. დიახ, რა თქმა უნდა, ნდობა ამ საკითხში არის ძალიან მნიშვნელოვანი და მიკრო მაკროეკონომიკური გავლენა არის ძალიან რთული განსასაზღვრად და ციფრებში გადმოსაყვანა ჩვენს დოკუმენტებში ეს არ იყო ასახული ვინაიდან და რადგანაც ეს არის ძალიან რთული საკითხი და ძალიან დეტალურ ცვლილებებს შეუძლია უზარმაზარი ცვლილებების გამოწვევა. So say it again please. Can we say that შეგვიძლია თუ არა ვთქვათ რომ რაც ახლა თქვენ განგვიცხადეთ უმრავლესობა ანუ იმასთან კავშირებით რომ ეს ციფრების უმრავლესობა არ შეიძლება განცხადებებში აისახოს სტატისტიკის სახით არის ერთგვარი რისკი. დიახ, რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი რისკი და შეიცავს რისკის ელემენტებს. The discussion in parliament სწორედ ამიტომ ის დისკუსია რომელიც პარლამენტში მხოლოდ ახლა იწყება არის ერთგვარი შესაძლებლობა ყველა ჩვენგანისათვის მედიის ჩათვლით, საზოგადოების სამოქალაქო საზოგადოების ჩათვლით, აკადემიური საზოგადოების ჩათვლით რომ მიაწოდონ იდეები ამ ეკონომიკურ ჭრილში რადგან დღესდღეობით ერთადერთი რაც გვაქვს ეს არის ერთგვარი მონახაზი რომელიც ყველა ადამიანზე ახდენს გავლენას ქვეყნის მასშტაბით. მე აბსოლუტურად გეთანხმებით და ძალიან ვამაყობ იმით რომ ჩვენი პროგრამა ახერხებს ამ დოკუმენტის გაშუქებას რომელიც აქამდე არ იყო ღია საზოგადოებისათვის და თუკი ჩვენ გვექნებოდა წრომა ერთი წლით ადრე რა თქმა უნდა ჩვენ შევძლებდით უფრო მეტი სარგებლის მოტანას და უფრო მეტი ცვლილების მოტანასაც მაგრამ მთავრობამ გადაწყვიტა რომ ეს იყო მხოლოდ შიდა დოკუმენტი რომელზეც წრომაც არ ეკნებოდა საზოგადოებას. რა თქმა უნდა, მათ ჰქონდათ თავიანთი მიზეზი ამ გადაწყვეტილებისათვის და იმისათვის, რომ ეს დოკუმენტი აქციის დახურულად საზოგადოებისათვის, მაგრამ როგორც მე ვთქვი, მაკროეკონომიკური გავლენები არის ძალიან რთული იმისათვის, რომ მოახდინოთ მათი კონტროლი და ამას შეუძლია ერთგვარი რადიკალური ცვლილება ზოგადი სურათისა და სწორედ ამასთან არის დაკავშირებული ჩვენი ამჟამინდელი ამოცანა. ჩავერთოთ დისკუსიებში მთავრობასთან ერთად. გამოვიყენოთ ყველა შესაძლო ხერხი იმისათვის, რომ დავრწმუნდეთ, რომ რისკები გამოირიცხოს. დავრწმუნდეთ იმაში, რომ ადამიანები, რომლებიც ჩართულნი არიან ამ პროცესში, მიიღებენ სარგებელს მაქსიმალურად, ვინაიდან და რადგანაც ეს არ უნდა მოხდეს, ეს ცვლილებები არ უნდა მოხდეს მათი ზარალის და მათი დაზარალების ხარჯზე. People when they get old და ჩვენ უნდა დავწუნდეთ იმაში, რომ როდესაც ადამიანები შევლენ ასაკში, მათ ეკნებათ შესაბამისი ანაზღაურება. ეს დისკუსიები არის გახსნილი მომავალშიც და მე ვერ ვხედავ იმის მიზეზს, თუ რატომ არ უნდა იყოს ეს საზოგადოებისთვის ღია. დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩემს შეკითხვებს. გმადლობთ. სასიამოვნო იყო ჩემთვისაც და იმედი მაქვს, რომ შევიტან ჩემს სწრელს ამ დისკუსიებში. აისეთის პრეზიდენტი, აისეთმა მომზადა საპენსიო რეფორმის გავლენის შეფასება საქართველოს მთავრობისთვის და ჩვენც სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით.